მართალია ლაშა, კიდე იცი რა შეგიძლია, შენ ხო აფთიაქს ხსნი. ხო და დაარქვი ჭიპისი. მოდი, შემოდი. მოდი, შემოდის ნელა, ნელა. მოკლედ, აი ეს არის უჭიპო ლაშა. უჭიპო ლაშა. კაი, გავალ. ჩემთვის ადგომა არ შეიძლება. ხო. ეს რო არ მინახავს შეიძლება. კაი, ბეჟან, მომისმინე, გამოჯანმრთელებას გისურვებ, ხო და ვასო თუ გამოვიდა კომიდან უთხარი შემოვიდეს ნახოს ეს. ჯერ არ მიდივარ, შენ ამას შეიცი. კაი. ვაიმე. კარგით რა ხალხო რა, ასეთ დღეში ვარ, აი ასეთ დღეში ვარ და იმის მაგივრად რომ გამამხნევოთ, მასხრად მიგდებთ რა. კარგი ლაშა, ნუ კარგია უჭიპობა, კარგია. კი. აბა რა. რა ხიხლა რა კარგი რაღაც გაგახსენე რომ ადრე გახსოვს ჭიპში მაისურის ბუწუწუები რო გიგროვდებოდა ხოლმე. ხო და ეხლა აღარ დაგიგროვდება. ისე თუ გინდა დაგიგროვებ და მოგცემ. ოხმე რა, ოხმე რა, წადით ჩემი ცხოვრებიდან დაიკარგეთ საერთოდ. წადით. კარგი, ლაშა, დაწნადე, მე მოვრჩი, მე აღარ დაგცინებ, უკვე მოვრჩი მე. მაგრამ ისე მეგობრულად ერთ რაღაცას გეტყვი მაინც. თუ შენთვის უჭიპობა აუტანელი გახდა, ხო? მე დამირეკე ხოლმე, მოვა ჩემ ჭიპს გაჩვენებ და წავალ. ისე ნეტა ამის ჭიპი გადააგდეს თუ ბანკაში უდევთ სადმე. კარგი, პაატა, რაში გაინტერესებს? რაში მაინტერესებს და მივიმაგრებ მეორე ჭიპს, მეორე მექნება ამას არც ერთი. დამანებეთ მეთქი თავი, წადით დამტოვეთ მარტო. კარგი, ლაშა, ხმას აღარ ამოვიღებთ. ხო. გადით. კარგი, ხო, ვერ გაიგე რა თქვა ადამიანმა. ჭიპიანები გადივა თუ ჭიპოები რჩებიან. წამოდი, წამოდი. წამოდი, ეხლა საქმე მაინც არ გვაქვს და კომიანი ვასო უნდა გაჩვენოთ ეს გვეზება. შენ წამოდი, კაი, წავედით ჩვენ. არა ისე რა არის კაცო ეს უჭიპობა? არა თითქოს აი არაფერი არ შეცვლილა, თანამავდროულად ყველაფერი შეიცვალა. ჭიპი აღარა მაქვს კაცო. ჭიპი რა გამოდის? ერთი დიდი ლოყა მაქვს რა. ო, ერთი კი არა, ორი, ოთხი, ხუთი ლოყა ლოყები ვარ ფაქტიურად რა..